Ty tam všude by sa mám dobre bol. Echla. Resari. Tu až to je 15. novemberi. Tu tak sme tie. Ty tam všude by sa kde vrtkal. Ese iki. Tam delit. Aha, o tý kasi koj gamušte. Minde da et sakızı gide game savurat kontan. Evar ekha botan kuri bagis teritoriyaze, anu tsina dadianebis tsina teritoriyaze, sadats nu ichit es tken adgili gesnobat, kho? Tema sakartvelo michis. Sharshan memkonda akidan chatsera. Sharshan tsin gide memkonda chatsera. Ну бევრ თემაზე იყო აქ, მაგრამ ერთი იყო, რომელზეც ძალიან გავბრაზდი, ეს იყო ესე იგი პანდემიის, გაგანია პანდემიის დროს, ანუ 2020 წელს იყო სადღაც მარტის თვე, სადაც ყველა დაგვა каранტინეს და ну მე ხა каранტინი ნაკლებად მადარდებდა, ყველგან დავდიოდი და დავდიოდი რა თქმა უნდა დილით სავარჯიშოდაც. Და ძველ მეგობრებს თქვენ კარგად გახსოვთ რომ აი აქ ესე აი ამ ტერიტორიაზე წინ არის ჭიშკარი ხედავ შემოსასვლელი და აი აქ ხა უკვე მიდის სამშენებლო სამსახურია ესე აქ იყო ბაღი საბავშვო ბაღი ჩემი შვილიც აქ სწავლობდა ესე დადიოდა მაშინ და თქვენს რომ ეს უნდა დავშალოთ რემონტი უნდა გაუკეთოთ უბრალოდ რემონტი უნდა გაუკეთოთ ბავშვები გადაიყვანეს სადღაც სახში, კერძო სახში. ორ სართულიანში, სადაც ზაფხულში ბავშვები ხოცებოდნენ, ესე იგი სიცხისაგან და ზამთარში ცივისაგან და მერე შეუტანეს შეშა და რაღაცა და ერთი ამბავი. ეს კარგი. სამი წელი წადი იყო. ამას საშველი არ დაადგა. მერე ამ პანდემიის დროს, უბრალოდ каранტინის დროს, გამოდივარ ამდილი და ხედავ აქ ტრაქტორი რაღაცები აქ ქემუშაობენ. და მთავრობის წარმომადგენლის ნახე ერთი. Ну, ხა რა ხდება? ვანგრევ თუ რატო? Ну, დავაშენოთ ზიად გამსახურდია სახელობის ბიბლიოთეკა. ხო. კარგი. მე ვთქვი ну დაიწყეს დაიწყეს, მაგრამ ну და გავიწყდება დრო არჩევნების პერიოდი ახლდებოდა და მე ვიცი რომ იწყვენს ეს სემსოროკი. ესე იგი ამუტრიალი ყველაფერი ამ სვავიზე მონადირეებს რომ ყოველთვის ეს არჩევნები ახლდებოდა, ყოველას ახსენდებოდა ზვიად გამსახურება, პოზიციასაც და ოპოზიციასაც სულეთი. და ყველა იყენებს, პრის სახელს იყენებს, ვინც პრის სახელს იყენებს, ის არის სვავი. ყავზე უარეს. სხვათა შორის ეს ამან გაიჟღერა სადღაც ამათი მოსვლიდანვე, ანუ 2012-13 წელსშივე გაიჟღერა ამ იდეამ, რომ აქ უნდა აშენდეს ზვიად გამსახურების სახელობის ბიბლიოთეკა. კაი ბატონო. ხო, მე ამ ბაღს იმას მიმდერობით ვიტყვი რომ ბაღის რემონტი დაუწყეს, ჩავიდნენ ფუნდამენტში, თურმე აღმოჩნდა რომ ამის ის არ ვარგა ქვედა ფუნდამენტი, ასე თქვა და მთლიანად უნდა დაინგრეს და ახალი უნდა ვაშენოთ. ამასობაში კიდე გავიდა რამდენიმე წელი. მე საერთოდ მოასწორეს, მიწასთან გაასწორეს ყველაფერი. ესეც რამდენიმე წელი ასეა და აი ეხლა გააგრძელეს სამუშაო, ანუ დაიწყეს ისე რაღაც. ბეტონია უკვე ჩასმული, ხა იგი ვერ შევალ მაშინ, იმიტომ რომ ამოღობილია. იქიდან კი ვხედავ ქვემოდან, მაგრამ აქედან ვერ დავინახა. და აშენებენ დაიწყეს მშენებლობა. ეხლა მე თქვენ განახევთ ამ მაკეტს. და რატო გადავწყვიტე ხა ამის ჩართვა? რატო იცით თუ ისე მისმენა ზოგიერთ როგორც ვატყობ აკაური მთავრობის წარმომადგენლები. იმიტომ რაღაცაზე რო ვთქვი, მეგრულად რო ვთქვი, საყალო ეგრევე გამოასწორეს ერთხელ, ორჯერ, სამჯერ. ამას ვერ გამოასწორებენ ხან ამდილად ვიცი.
დაანდილად ვერ გამახსოვრე, იმიტომ რომ ამ მილიონები თანხა ჩაყრილი, მაგრამ უბრალოდ იდიოტები რო არიან ეგარი. აი ახლა განახლებთ ზანაევი სტილის უნდა აშენდეს აქ. შემოაბრუნებ ამ ეკრანს. აგა ბატონო. ფერაცერია ზვიად გამშველ სახელობის ახალგაზრული ცენტრის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკასა და მუზეუმის შენებლობა ზუგდიდი. ა შუშის არის ყველაფერი, ხო? და უცხო დიზაინია. ჟით არის ცუდი, ხო? ჟით არის ცუდი, არაფერი. შვენიერია. შვენიერია. ალო, ნახოთ, ეხა, ეხა არ მითხარ მე შე. შენ ყველაფერს უნდა მოუძებნო რაღაც ნაკლიო. შემოგარგებ ხა გადავხავ კიდე ეგ და განახეთ. ბაჩო გამარჯობა. კუბო. სასახლეა, სასახლე კუბო. ესე იგი, ნახე, მაღაზი არ არის საუბარია, ის ის სხვა თემა არის. ხო ხედავთ ხა სად არის ეს სასახლე? აგერ. აგერ არის ბატონო ეს. ხო, აი აქ უნდა აშენდეს, აქ უნდა დაიდგას. აგერ არის შემოსასვლელი. დადიემ ზეზოში. აი, სად არის? აქ უნდა დაიდგას ეს. აგერ აღარ ჩიგით ხა. ხა შემოაბრუნე. ეხა გეკითხებით, ვინ არის აგ ურბანიზაციის უფროსი ზუგდიდში? რომელმა იდიოტმა გადაწყვიტა, რომ აი ესეთი დიზაინის, კი ბატონო, თანამედროვე. თანამედროვეა. თუმცა დიდი არაფერი არ არის. აი ესე დიზაინის დაედგა აქ შიგნით დადიანების ეზოში. ეხა კარგად მომისმინეთ, ეხა ვინც ადგებით მე კიდე და ვინც ინფორმაციაზე პირველზე და ორზე და საღამოს ნახავ და ან თუნდაც ყვალ ნახავ. ზუგდიდის იმას გეუნებით ურბანიზაციაში ვინ ხარ დაბრუნდები, მე ვინც ხელი მოაწერა რეზოლუციამისა და მე ვინც პეჩატი კიდე იმას აკრა. ესე იგი, ურბანიზაციას აქვს ერთი პრინციპი. და ურბანიზაციას თავი დავანებოთ და მოწყობას თავი დავანებოთ. ეს არის დადიანების სასახლე თავისი ეზო კარით, სადაც მის შიგნით და მის შემოგარენდა საერთოდ ითვლება ხელუხლებლად. თუ იცით ეს არა? ყველასია? კი ბატონო. მის შიგნით რაიმე ჩადგმა, დადგმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თუ გადაწყვეს რომელიმე მთავრობა, უნდა ეთანაბრებოდეს იმ ხატრულ, იმ გეოპოლიტიკურ, ასე ვთქვათ, არქიტექტურულ დონეს, რაც იქ იყო მანამდე. ვამბობ თუ არა სწორს და მართებულს? აქ უნდა დაიდგას ისეთი სახის და ისეთი სტილის, როგორც ეს დადიანების სასახლეა. Ну, мне ахлоби да ха. Маграм არ უნდა არღვევდეს საერთო ანტიკურ სტილს. ვინაიდან და რადგანაც ეს არის ტერიტორიის შიგნით. ეხა რომელიღაც იდიოტი ახტება და მეტყვის, მე რა არის მთელი ევროპა ასე არისო კაცო, იქი ძველი არის ანტიკური, მე აქეთ თანამედროვე შეზავებულია ყველაფერი და ლამაზიაო. მომისმინეთ ბიჭიკო კარგად. იქ რაც გაკეთებულია, ის არის ცენტრალურ ადგილებში, ხო, ძველები, ანტიკურები. და თანამედროვე დრომ დაიწია და მე ვიძულებული გახდი რომ დაედგათ. აი ეგ არის. იქ არის ყარავთა შემორაგული და შემოხაზული და ასე ვთქვათ, კულტურა და ის იცავდა ისეთ. გამიგე? იქ აღარ უბრალოდ შენობა, რომელიც არის ქალაქის ცენტრში და წარმოადგენს რაღაც კუთვნილებას და კულტურის ცენტრის იმას მისასანიშნო მეტი არაფერი. და არავის არის ტერიტორია შემორაგული არა, ისე როგორც დადიანების სასახლე. ეს არის ეზო კარი, რომელსაც იცავს, თუ არ ვშდები, კულტურის სამინისტრო. აქ ერთი ჯიხურს არ ჩაგადგმევიებენ. არაფრის ჩადგმა არ შეიძლება, თუ რაღაცა სასწაული არ მოხდა და ეს აი აი იმ ტერიტორიაზე უნდა და ბიზნეს ის სასტუმრო ჩადგმა თუ გახსოვს და მაღაზია და ერთი ამბავი.
არც არის დღეს კიდე. ეს არის ელემენტარული რამ, 2 2 2 4 ვით. და ეხა რომელი დებილი ადგება და იტყვის რომ არა იცი ეს რა ლამაზია, ეს ლამაზია თუ რა ლამაზი, მაგის სულ სხვა რამია, არქიტექტურა რაღაც შუშის არის, ხო? მაგრამ ამის იქით რომ დგარიყო და რომ დაგეშენებინათ, კი ბატონო. მაშიგნით რა იდიოტობაა რა, აი როგორ ან გონებისი სადაგაკთ ან ვიზუალიზაცია ან რაღაც გემოვნება ან რაღაცა, ნუ კარგი ეს თქვენ ვარაგაკ და იდიოტები როხართ გასაგებია, მაგრამ ეს ხო დანაშაულია, ვინც ამას ხელი მოაწერა. მე გვამი კულტურის სამინისტროში, ვისე კონ ზეგთა დაცვის სამინისტროს, ხო? ეგ არის დანაშაული. იქ მთლად ზე იდიოტები ხო საერთოდ. თბილისში როზიხარ. აი ესენი დამნაშავეები. რო ასეთი რამე გააკეთეს და ამაზე ხელი მოაწერეს. გამოთაყვანებულიებო თქვენ. მეტი რა უნდა გითხრათ რა, არ შედის თქვენ თავში. რეგვენები ხარ და ეგეთ. რა ხარ დასაჭერი? დასაჭერია ამას ხელი რომ მოაწერე და ხედა აი რაღაც ის რო იყო შუშის ისა მართლაც და სასახლეს რო გავდა ხა მეგობარან რომ წერა ის ამას ხელი რომ მოაწერა და ის რო დაამტკიცეს სერ დასაჭერი კაცო აბა რა ლანძღვა არ შველის მაგას და დაიჭირო აი ეს ზუგდიში კიდე დაბრო ვინც მისა ისინი გვერდში უნდა მიუხვდა და ეგარი რა კარგი გაგაბზანდებოდეთ დღეს მექნება ჩათვლა თუ გასვდები და ყავით ყურადღებით.